ვის? კი, გავიგე რომ ძალიან მაგარი ბიჭი ჩამოვიდა, ბიჭი რომელიც პრინციპში რუსთავი ორმა აღმოაჩინა. თამამად შემძლე ამის თქვა, თუმცა ჩვენი სახელი ქვეყნის გარეთ ძალიან მაგრად გაიტანა. ოთონემსაძე ნანუკაშოუში. რიცხვი ველოდები ახალგაზრდაში. ახალი იდეებით. კი, აუცილებლად. ახალი იდეებით. ძალიან დიდი მადლობა, მიყავი ჩემი სტუმარი. კარგად. ოთო, როგორ ხარ? კარგად. მე პირველ რიგში მინდა ახალი პროექტის შესახებ მითხრა, ბრავო რეკორდსთან ერთად გაქვს. ეს არის პროექტი, რომელიც მოიგე ჯეოსტარზე. ჯეოსტარზე მოიგე? კი, ეს არის ჩემი ალბომი, რომელსაც დააგვიანდა. აჰა. დააგვიანდა, მაგრამ ალბათ საჭირო იყო რომ დაეგვიანებინა, რომ გამოსულიყო ესეთი, როგორიც არის დღეს. ალბომი არის ოთარამიშვილის სიმღერები, ეძღვნება ოთარამიშვილის ხსოვნას. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა მის ოჯახს გადაუხადო იმისთვის, რომ მომცეს უფლება, რომ მემღერა მართლაც გენიალური ადამიანის გენიალური ნაშრომები. ალბომი ჩაწერილია ბრავო რეკორდში და დიდი მადლობა ბრავო რეკორდს. ნუ იდეის ავტორი ქალბატონი მარინა ბერიძე და დიდი მადლობა ქალბატონ მარინას და მის ჯგუფს. ძალიან მაგარი იყო ეს ვიდეო, რომელსაც მე ნახულობდი უკრაინიდან. ძალიან ემოციური იყო ეს ყველაფერი. მართალია რომ ვერ გახდი იმ კონკურსის გამარჯვებული, მხოლოდ იმიტომ რომ არ ქონდა უკრაინული პასპორტი. როგორ გონია რომ ქონოდა უკრაინული? ჩანაწერიც არსებობს, რომ სადაც მეუბნებიან ამას პირდაპირ ეთერში თვითონ ტელევიზიის დირექტორს. რომ? რომ მოიგო იმან იმისაც აქვს უკრაინული პასპორტი. ეს ნიშნავს, რომ ოთონემსაძის ალბათ კარიერის დიდი ნაწილი უკვე კარიერას რომ მიხარია. აჰა. დიდი ნაწილი ალბათ უკრაინისკენ წავა. რატო? იმიტომ რომ საქართველოს ბაზარმა ვერაფერი შემოგთავაზა? იმიტომ რომ 20-ჯერ დიდი ბაზარია. კი, 20-ჯერ დიდი ბაზარია ვიდრე საქართველოს ბაზარი. მაგრამ რეალურად საქართველოს ბაზარმა რამე შემოგთავაზა? რეალურად არაფერი, მე ერთ დონეზე ვიყავი და წინა წლებზე ერთ წრეზე ვტრიალებდი. შენ ხარ ძალიან მაგარი ბიჭი. მე გუშემატკივრობ ძალიან და მე მიხარია რომ მიახცე იმას, რითაც უნდა მიგეხცე. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგწერე გაიცანოს თმა. ძალიან დიდი მადლობა. ფიქრები ზღვა დარდის ლოდებს მახეთქე გამომრიყავს ისევ მიწრევს ტალღებში გაზაფხული ტყემლის გვირდებს აფეთქებს ალუბლებს თავს საქორწინო კაბებში როგორ მომწონს წადის ოთხი დრო ყველას მისი სილამაზე ამშვენე მე ზამთარმა ვიცი უნდა მომხიბლოს გრძნობ რომ მალე სულს დაყინვას მაჩვენებს ვინც სევდა სუძლებს ეს გული და რამდენი ტანჯვა გადამხდენია ადიდდება გამიტაცებს გული და სრულდება ჩემი ყოფნის ღერია სარაქტო და რაფერს არ მედი
ინვას მაჩვენე